ჩვენი თანა ხალხი წილებებს მოახდენს თორე ბევრი ვიყავით და გამკი გითხარ უცხელები ვიყავით თუმცა ეს საკითხია რაც ჩვენ გჭირდება ეს რაც გაფრთხილება არ იყო ეს რჩევა იყო და თამაში არ შეგვიძლია რაც ვართ ეს ვართ მიგვიღონ ისეთები როგორებიც ვართ მე ვარ ჯაბანათენაძე, ჯუნას ძმა. გამარჯობათ, მე ვარ ჯუნა ნათენაძე, ჯაბას და. დავიწყოთ. დავიწყოთ კი. კითხვა არის ასეთი. როგორია შენი თვალი დანახული ჯაბა? როგორც ყოველთვის ახლა მეტყვი რომ მიკერძოებული ვარ, მაგრამ ვიტყვი ხო? რასაც ვფიქრობ მართლა გულწრფელად მთელი ჩემი არსებობის 39 წლის მანძილზე. ჯაბა არის პიროვნება. ერთგული. კეთილი პირველ რიგში. ძალიან ძალიან მიზანდასახული და არის ადამიანი, ვის იმედიც ნებისმიერ სიტუაციაში, ნებისმიერ მდგომარეობაში უბრალოდ შემიძლია რომ კონდეს. მე და მე კი არა საზოგადოებასაც რომ კონდეს და დარწმუნებული ვარ აქვს კიდევაც. თავში არ ამბობთ. ახლა მე გისვამ კითხვას. და შენი თვალი დანახული ჯუნა როგორია? შეიძლება მაგდენის სიტყვები მე ვერ მოვიფიქრო ახლა შენ რაც თქვი ჩემზე, მაგრამ ჩემთვისაც იგივე საიმედო ადამიანი, მებრძოლი, პრინციპული, გულახდილი და იმდენად სამართლიანობის მოყვარული, რომ საზოგადოებას შეიძლება რაღაცა პრობლემებიც კი შექმნას შენმა სამართლიანობამ და პირდაპირობამ. პირდაპირიც ასე. კიდე ბევრი რამის თქმა შეიძლება, მაგრამ ეთერიდან გამომდინარე ესეც საკმარისია დასახასიათებლად, რომ ადამიანის წარმოდგენა შეექმნათ ჩვენზე. ე ბატონო. ჩემი შეკითხვა მომდა. აჰა, დამისვი. რა არის შენთვის თავისუფლება? ო. აი ცი როგორი რაღაცა. მე და შეხვ ამაზე ძალიან ხშირად საუბრობთ ხოლმე და რა არის თავისუფლება? თავისუფლება არის ის დღევანდელი გარემოდან გამომდინარე სიტყვის, აზრის, შენი საქმის კეთების და შენი მიზნებისკენ სწრაფვის ნათელი გზა რო გაქვს, აი ეს არის თავისუფლება. რო ამას არავინ არ ეხება, არავინ არ ზღუდავს. რო ფიქრობ და ამბობ იმას, რასაც ფიქრობ და ამაში არ ერევა არავინ. აი ჩემთვის ამ ეტაპზე ეს არის თავისუფლება. ეხლა ჩემი კითხვის ჯერია, ხო? და შენთვის რა არის თავისუფლება? ჩემთვის თავისუფლება არის იქ თავისუფლება ჩნდება მაშინ, როგორც კი ჩნდება ადამიანი. ადამიანი იბედება თუ არა, ეგრევე არის თავისუფალი ჩემთვის. და მას უნდა კონდეს ყველაფრის უფლება იმისათვის, რომ გააკეთოს ის, მოიქცეს ისე როგორც მას სურს, იცხოვროს ისეთ ქვეყანაში, როგორც სადაც არ შეუზღუდავენ სიტყვას, სადაც საშუალება ექნება თავისი აზრი ღიად დააფიქსიროს, სადაც იფიქრებს, რომ მას თავის პოზიციის გამო არავინ არ გააკრიტიკებს და თავის პოზიციის გამო საზოგადოების თუნდაც უმრავლესობა არ გარიყავს, ეს არის ჩემთვის თავისუფლება და თავისუფლება ასევე არის ის, რომ შენი აზრის გამოხატვის გამო ვიღაცები არ გრიყავდნენ, სამსახურიდან არ გიშვებდნენ, ჩვენ ეს გამოგვიცდია და ვიცით რაც არის. და ეს ყველაფერი თავისუფლება არის ის, რომ უნდა მიიღო ადამიანი ისეთი როგორიც არის ის და არაზრს არ უნდა შეუზღუდო ის რომ ის იყოს ის ვინც არ არის. თავისუფლების დროს ადამიანი ხარ ის ვინც შენ გინდა რომ იყო, მაგრამ როცა ამას გისხუდავენ, შენ უკვე თამაშობ და თამაში ყოველთვის კარგი და წარმატებული არ ახარ. ნამდვილად გეთახმები. გადავიდეთ მომდევნო შეკითხვაზე და ის უკავშირდება ჩვენ აქტიურ ცხოვრებას. იმ ბოლო პერიოდს რითიც აქტიურად ვართ მე და შენ დაკავებულები და გვაინტერესებს ასეთი რა. რატომ გახდი შენ იძულებული რომ აქციებზე მდგარიყავ? ხო, კარგი კითხვა. კარგი კითხვა, რატომ გავხდი იძულებული თუ რა ვიცი, რაღაცა სიტუაციიდან გამომდინარე, ხო? კი. გავხდი იმიტომ, რომ რაღაცნაირად აღვიქვი. პირველ რიგში დავიწყები იქიდან, რომ ვინაიდან და მე და შენ შერჩეულები ვართ როგორც დაძმა, იქ სადაც შენ ხარ, იქ არის ჩემი ადგილი, ასე ვთვლი. არ აქვს ნიშნულობა, სულ ვამბობ, რომ რაღაცნაირად მინდა რომ ამით გული და გვერდი გაგიმაგრო და ვიქნები იქ, სადაც შენ დაგჭირდება, ნებისმიერ დროს არ აქვს ნიშნულობა. მეორეც ვთვლი, რომ რაღაცნაირად საფრთხეების წინაშე დავდექით, იცი, ამ ეტაპზე
რაღაცნაირად ჩვენ ევროპულ ღირებულებებს რაღაცა დოზით საფრთხე დაემუქრა. დაემუქრა თითქოს თავისუფლებას, აი ახლა წეღანაზეც ვისაუბრეთ სიტყვის თავისუფლებას, დაემუქრა აი ამ ახალგაზრდების ფერადობას, იმიტომ რომ რაღაცა ძალიან ისეთი ჩარჩოებში ჩასმული კლიშეები შემოიტანეს თითქოს რომ რაღაცა და ამას დაემუქრა და ეს არ მომეწონა ძალიან. და ვთვლი რომ ეს მომავალი თაობებისთვის იმდენად მნიშვნელოვანია, აი ჩვენ რომ მაგარ გოგოებს ვზრდით ხო, იმ თაობებისთვის იმდენად მნიშვნელოვანია რომ ჩავთვალე რომ იქ აუცილებლად უნდა მდგარიყავი. და ეს ყველაფერი რაღაცნაირად გამომეხატა რომ არ ვიყავი თანახმა რომ ეს ყველაფერი გაქრეს და აღიგაო სპირისაგან მიწისარა, არ მინდა ასეთი ქვეყანა. ეხა ჩემი ჯერია ხო? კაი. შენთვის რატომ იყო მნიშვნელოვანი რომ აქციაზე ყოფილიყავი? იგივე კითხვა. ხო, კითხვა იგივეა. და ჩემ პოზიცია ცოტათი სხვანაირია იმ კუთხით რომ ეს რუსული კანონი პირდაპირ მეხება მე. მეხება ადამიანს, რომელსაც მთელი ცხოვრება ხა ქებაში არ გადავალ, მაგრამ ის მიკეთებია რომ ვიბრძოდი ჩემი თანაქალაქელების და ჩემი თანასოფლელების უკეთესი ცხოვრებისათვის და უკეთესი მომავლისათვის. მთელი 15 წლის განმავლობაში რაც მე არასამთავრობო ორგანიზაციაში გავატარე, ჩვენი მთავარი მიზანი იყო რომ ახალგაზრდებისთვის მიგვეცა ის განათლება, რომლებიც მათ ჩარჩოებში არ მოაქცევდა, არ შეზღუდავდა და ზუსტად იმ თავისუფლებას მიანიჭებდა, რაზეც ჩვენ ბევრჯერ ვისაუბრია. ამ ყველაფერს შეექმნა საფრთხე და ამ ყველაფერმა მე მაიძულა რომ გავსულიყავი აქციებზე, მაიძულა რომ დამეფიქსირებინა ჩემი პოზიცია ღიად. იმის შემდეგ, რაც ჩვენ ქვეყანას გაუვლია და მას შემდეგ, რაც ჩვენ ქვეყანას უბრძოლია იმისთვის, რომ მიეღწია თანამედროვე ცხოვრებამდე. არ გამხდარა სრულიად თანამედროვე, არ გვაქვს ჩვენ ის შესაძლებლობები, რაც დანარჩენ მსოფლიოსა განსაკუთრებით ევროპულ ქვეყნებს, მაგრამ ჩვენ რაღაც ნაბიჯები წინ გადავდგით. შანსი მოგვეცა და ეს ძალიან ცუდი მაგალითია, მაგრამ უკრაინის დამსახურებით ჩვენ გაგვიჩნდა დიდი შანსი იმისა, რომ ერთ დღეს, რამდენიმე წლის შემდეგ გავხდეთ ევროკავშირის წევრი ქვეყანა და ისეთივე კარგი ცხოვრება გადმოვიტანოთ აქ საქართველოში, როგორც არის ევროპაში და აქედან კი არ გავიქცეთ. პირიქით, აქ უნდოდეთ ცხოვრება და მხოლოდ დროებით გვინდოდეს აქედან წასვლა. ამ ყველაფერს ჩემი აზრით რუსული კანონის წყალობით შეექმნა საფრთხე. მაშინ როცა მითუმეტეს რომ მიუხედავად იმისა რომ ამას აბრალებენ ის გამჭვირვალობას და ათას არასწორ ინფორმაციას აცელებენ, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით რისკენ იყო ეს მიმართული. ჩვენ თუ არ ვიცით, ეს ივიციან ჩვენმა მეგობრებმა და ეს მეგობრები არიან ევროპელი პარტნიორები და ამერიკელი პარტნიორები, რომლებმაც ღიად გითხრეს რომ ეს კანონი არ წაგვიყვანს ჩვენ იმ გზაზე, რომელიც გზაც არჩეული გვაქვს მოსახლეობის უმრავლესობას. ამიტომ გადავწყვიტე ზუსტად რომ მეც იქ უნდა ვიდგე, სადაც მოსახლეობის უმრავლესობა დგას და მეც იქ უნდა ვიდგე, სადაც ის ახალგაზრდები დგანან, რომლებსაც მე ამ თავისუფლებას და დემოკრატიას და ადამიანის და ღირებულებებს ვასწავლედი. ის ახალგაზრდები იქ იდგნენ აქციაზე და მე არ ქონდა მორალური უფლება არანაირ კონტექსტში რომ ჩუმად ყოფილიყავი და სხვაგან მდგარიყავი. ჩვეულებრივია. ხო. ეხა შენ ჯერი. აა, ჩემ ჯერი და მოწყობს. ხო, რასთან ასოცირდება შენთვის უსამართლობა? ხო, ეს ძალიან ისეთი ფართო მცნებაა უსამართლობა ჩვენს ზოგადად ცხოვრებაში, ასე მგონია. ყველაფერთან, რაც კი ზღუდავს ადამიანის შესაძლებლობას, რაც კი კრძალავს ადამიანის არსებობის უფლებას, რაც კი ეხება პიროვნულად პირდაპირ თუ ირიბად არა ქარსევითი მნიშვნელობა, რაც კი ადამიანის აი შეროწეღან თქვი რომ იბადება უკვე თავისუფალია, ხო? აი ამას როგორც კი რაღაცა ემუქრება. ეს არის ჩემთვის რაღაცა მიუღებელი. როგორ იყო კითხვა დასული? უსამართლობა, ხო? უსამართლობა, როცა შენი აზრის გამო სიტყვაზე მეორე ადამიანი დაიჩაგრება. მიუღებელი იქნება ვიღაცისთვის. უსამართლობა, როცა ვიღაცის აზრის გამო შენ სამსახურიდან გაგიშვებენ. რაც მე გამოვიარე მაგალითად. უსამართლობაა, როცა შენი პირადი რაღაცა კეთილდღეობისთვის ანაცვალებ სხვა
ადამიანების თუნდაც უსაფრთხო გარემოს, თუნდაც კეთილ განწყობ, აი არ ვიცი ყველაფერს, რაც კი ღირებულია, როცა ამას ემუქრება, საფრთხე უსამართლოა, არ მინდა, მინდა რომ ნებისმიერი ადამიანი თანაბარ უფლებიანი, თანასწორი უნდა იყოს კანონის, ერის, ქვეყნის წინაშე. ჩვენ ხო ეს გვინდა რომ მივიღოთ, ხო? ხო ეს არის ევროპული ღირებულება. აი ამ დროს როცა რამე ოდნავ მაინც იქ ირღვევა და ვიღაცას ოდნავ მაინც ხედავ, რომ რაღაც კონტექსტში საფრთხე ემუქრება, მიუღებელია, არ შემიძლია და ალბათ ხშირად რომ ვერ ვჩუმდები, ამიტომ ვიმსახურებ ხოლმე ესე რაღაცა გვერდიდან, მე რაღაცა წნეხს ხოლმე რა და რა ვქნა, ეს არის უსამართლობა, რომლის წინაშეც რა ვიცი, მგონია რომ ყველამ უნდა გაილაშქროს და მე მივიღებთ ჯანსაღ საზოგადოებას, რომელიც მართლა ააშენებს ნორმალურ და ღირებულ ერთიან და კარგ გარემოს. კი, ეტაპია, რომელიც უნდა გავიაროთ და აუცილებლად მივართ მე სამართლიან გარემოს. რა თქმა უნდა. ეხლა ჩემი კითხვის ჯერია, ხო? ეს იგივე იქნება. არა, ნახე. აუ, ჩვენ ამაზე რამდენი ვილაპარაკეთ და ეს როგორი ტკივნეულია ხოლმე ჩვენთვის. გიფიქრია თუ არა, რომ საქართველოს დაგეტოვებინა. კი, ვიცი შენი პასუხი, პარა, მაიც. ხო. ეს ისეთი კითხვა და ეს ისეთი ფიქრია, რომლის ფიქრის დროსაც ემოციები ეგრევე მაწვება და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან უკიდურესი სიტუაცია იქნება, როცა მე დამჭირდება ამაზე ფიქრი. ამ ეტაპზე ამის დრო არ არის. ამ ეტაპზე ფიქრის დრო, რომ ქვეყნიდან წავიდეთ, არ არის. ამ ეტაპზე არის იმის ფიქრის დრო, რომ ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები მისაღები რამდენიმე თვეში. ჩვენი მოქალაქეობრივი მოვალეობა გვაქვს მოსახდელი და გაქცევა ამ შემთხვევაში გამოსავალი არ არის. მიუხედავად იმისა, მიუხედავად იმ წნეხისა, რაც ჩვენ ოჯახს გამოუვლია და რაც ჩვენ გამოგვივლია, არ მიფიქრია დაუშვათ, რომ აი შეიძლება რაღაცა ისე მოხდეს, ისე არ წავიდეს, როგორც ჩვენ ვოცნებობთ და მოგვიწიოს წასვლა. თუმცა ეს ჩემთვის кошмарია, ეს ჩემთვის წარმოუდგენელია. წასვლა მინდა მხოლოდ ტურისტის სტატუსით და მხოლოდ დროებით. სასეირნოდ. სხვა შემთხვევაში მე ამ გადარეული ქვეყნის გარეშე ყოფნა არ შემიძლია და მთელი შენ მაინც იცი, მთელი ჩემი მინუსი არის ეგ, თუ აი შეიძლება ბჭყალებში მინუსად ჩავთვალოთ, მინუსად რამდენად შეიძლება ჩავთვალოთ, არ ვიცი, მაგრამ არის ის, რომ ძალიან ავადმყოფურად მეყვარს ეს ქვეყანა. ეხლა ასე კამერების წინ ამის მტკიცება ძალიან რაღაცნაირი არის, ანუ შეიძლება არასწორად აღიქვას ზოგმა რაღაცა სხვა მიზნებისთვის ჩათვალოს, მაგრამ ნეტა ასე არ იყოს ბევრჯერ მეთქვია. ხო, ეგეც კითხვა. ნეტა ასე არ მიყვარდეს ეს ქვეყანა, როგორც მიყვარს და უფრო თავისუფლად შემეძლოს გადაწყვეტილების მიღება, დიდი ხნის წასული ვიქნებოდი და უფრო კარგად ვიცხოვრებდი. ისე როგორც ახლა აქ ვცხოვრობ მე და შოლი და როგორც ჩანს. ბევრი აღმჯობინებდა რომ წასულიყო. და წასულან კიდეც. და წასულან კიდეც, მაგრამ ჯაბანათენაძე არ არის ეს ადამიანი, რომელიც ქვეყნიდან გარბის, როცა ქვეყანას ძალიან ჭირდება. და ახლა ჩვენ ქვეყანას თითოეული ჩვენგანი ჭირდება და მე მინდა ახალგაზრდებს ვსულვეუბნები, რომ არსად არ წახვიდეთ. თუ წახვალთ, იქაც კი დაფიქსირდით, რეგისტრაცია გაიარეთ და არჩევნებზე მინდით თქვენი მოქალაქეობრივი მოვალეობა მოიხადეთ. ერთადერთი ეს არის ძვირფასი ჩვენი უფლება, რაც გვაქვს მონიჭებული დემოკრატიის წყალობით და ესეც თუ არ გამოვიყენეთ და ოდესმე თუ ამასაც საფრთხე შეექმნა, მაშინ ასეთ ქვეყანაში არავის აღარ გვენდომება ყოფნა. ხო, გეთანხმეს. ო რა გახსენდება ბავშვობაში ყველაზე რთულ მოგონებად? უფ, 90-იანის ბავშვობა იყო რთული. ყველასთვის ასე მგონია, მარტო ჩემთვის არა. ჩვენთვის განსაკუთრებულად კიდე უფრო რთული იყო, იმიტომ რომ ჩვენ ყავდა იმ პერიოდში мама, რომელიც მართლაც იყო მთელ ცხოვრება ლამის ციხეში და ხშირად გვიგრძნია საზოგადოებისგან ის, რომ ვაიმე ამისი შვილები ვინდა რა გაიზრდებიან. ჩვენ აქ ვართ. ხო? ჩვენ გავიზარდეთ შევდექით ადამიანებად და კი, ჩვენ დავამტკიცეთ, რომ ამ საზოგადოების წევრები ვართ. ჯანსაღად მოაზროვნეები და შეგვიძლია ბრძოლა და არსებობა ჩვენ საკუთარ ქვეყანაში. რთული იყო ეს ჩვენი განვლილი ბავშვობა, მაგრამ არაშეუძლებელი. ამასაც გაუძლებთ. რა თქმა უნდა და უცლებლად გაუძლებთ კიდე ბევრს, იმიტომ რომ ეს ის ბავშვობა იყო, რომელმაც ჩვენ გამოგვწურთნა იმ მებრძოლ ადამიანებად, ვინც ვართ. სამწუხაროდ შეიძლება ისეც ითქვას, რა ქვია, ის მაინც და მაინც განსაკუთრებით მხოლოდ ჩვენთვის არის ყურთული ეს ბავშვობა. კი, რა თქმა უნდა. ჩვენის თაობის ახალგაზრდები ვართ.
ვინც უმრავლესობა ოჯახის ოჯახების უმრავლესობამ იგივე გზები გაიარა და ძალიან რთული ცხოვრება და ბავშვობა გავიარეთ ჩვენ ისეთი ბავშვობა რომლის გახსენებაც შეიძლება ზოგიერთ შემთხვევაში არც გვინდოდეს. იმიტომ რომ აი ელემენტარული ის რაც ახლა ახლანდელ თაობას აქვს და არ ვამადლით მადლობა ღმერთს რომ მაინც აქვს ჩვენ ვერც გვენატრებოდა და მაგრამ ჩვენ ასეთები არ ვიქნებოდით ეგ პერიოდი რო არ გაგველო და ეს ახალგაზრდა თაობები ისეთები არ იქნებოდნენ როგორებიც არიან ჩვენ რომ არ გვესწავლებინა მათთვის რა არის კარგი და რა არის ცუდი. ხო, ალბათ ეკრია. ჩემ კითხვის შეერია, ხო? კი ბატონო. აბა მე ხომ მითხარი, რისი შეცვლა გინდოდა ამ ეტაპამდე შენ ცხოვრებაში და ჯერ ვერ გამოგივიდა? ოღონდ მოყვანას არ გულისმო გეფიცები. მეგაც არასდროს მიფიქრია. რა ვიცი, მე ჩემებურად ჩავრთე რა. ხო. ყველა ცდილობ ამ მედია საშუალებების გამოყენებას მაგისთვის. არ გამოვიდა ხო? არა. ხო, რისი შეცვლა მინდოდა? დიდი მიზნები მაქვს ხოლმე ყოველთვის და მქონდა ბავშვობიდან მოყოლებული და ჩემს თავს პატარა ჩარჩოში არასდროს არ ხედავდი რა, რომ რაღაცა პატარა მიზანი მაქვს იქო მე ოჯახი უნდა ვიყო ეს რაღაცა იქ ჩემ შვილმა ის დაამთავროს ამან ის ქნას იმან ის ქნას ჩემ ოჯახში რაღაცა სიმდიდრე უნდა დავაგრო ეს მიზნები მე არასოდეს არ მქონია მეტყობა კიდევაც რომ არ მქონია მატერიალურ კუთხითაც და პირადი ცხოვრებითაც მეტყობა რომ ეს არ ყოფილა ჩემ ცხოვრების პრიორიტეტი თუმცა ყოველთვის მქონდა ერთი მიზანი რა რომ ვიცხოვრო უკეთეს გარემოში ეს ძალიან ზოგადია და არჩევნებს როს იმებს სადღეგრძელებს ამბობენ ხოლმე გამოსულის კამერების წინ მაგას გავს მაგრამ მე ყველაფერს ვაკეთებ ჯერ არაფერი გამიკეთებია სამაგისოთ რომ ვიცხოვროთ უკეთეს გარემოში მოვა პერიოდი იყო დრო როცა მე ამას ვაკეთებდი როგორც სტუდენტი იყო დრო და არის დრო როცა მე ამას ვაკეთებ როგორც სამოქალაქო აქტივისტი როგორც ეძახიან და აქტიური მოქალაქე და მოვა დრო, როცა მე ამას სხვა პოზიციიდან ვიტყვი და სხვანაირად ვიტყვი და მე ჩემს პასუხისგებლობას ვგრძნობ, ჩემი ქვეყნის წინაშე ვგრძნობ პასუხისგებლობას, ჩემი საზოგადოების წინაშე ვგრძნობ პასუხისგებლობას და ჩემი თავის წინაშე ვგრძნობ პასუხისგებლობას, რომ ჯერ ყველაფერი წინ არის და ყველაფერი დასაგეგმავი მაქვს და გასაკეთებელი მაქვს, იმიტომ რომ ის რომ მე ვიძახი რომ რაღაც არ მომწონს და ვაკრიტიკებს ხვებს არ ნიშნავს იმას რომ მე ასე გულხელ დაკრეფილი უნდა ვიჯდე და უყურო ხვები როგორ აკეთებენ საქმეს. მოვა დრო და მოდის ის დრო როცა თვითონ ჩვენგანს მოუწევს საკუთარი წილი პასუხისგებლობა აიღოს და ის რომ აი რაღაც სადღეგრძელობივით რომ ვამბობდით ეხლა უკვე რეალობაში ვაქციოთ ეს ყველაფერი და მისაღწევი ძალიან ბევრი მაქვს შესაძლებელი გარემო მაქვს ბევრი და მარტო ჩემ თავზე ვიცი რომ არ ვაგებ პასუხს, ამიტომ მე ყველაფერს ვიზაურო უკეთეს გარემოში ვიცხოვროთ ყველა. და არა შეუძლებელი, ხო? შეუძლებელი არ არის. დრო უნდა, ჩვენ გვეჩქარება, მაგრამ აუცილებლად ეს დროც აუცილებლად მოვა დარწმუნებული ვარ. ის რომ ხალი ყავი, ყოფილა თუ არა შენთვის რაიმე საქმეში დაბრკოლება თავის მხრიდან. კი, უამრავ ჯერ. ხო, რაღაცნაირად ხო იცი, სულ ვიძახი რომ აი რო დაიწყებენ საუბარს, რომ აი რა მოიტანა ევროპა? ევროპა მოიტანა ქალორი ამბიცია, რომ შენ ნამდვილად სახლიდან გამოხვიდე, მარტო ქმარს და შვილებს კი არ მოუარო, საკუთარ თავზე იზრუნო და რეალიზდე საზოგადოებაში, ისწავლო, განვითარდე, რაღაცა შენი წილი რაღაცა მოიპოვო, რაც შენ გაგაბედნიერებს პირადად. შედგე როგორც პიროვნება და კი ძალიან ხშირად იყო ეს პრობლემა. თუნდაც მაშინ როცა მე იურისტობა მინდოდა, ხო გახსოვს ეგ პერიოდი? კი და ვაი ეს ქალური პროფესია არისო, თუმცა დღემდე მჯერა რომ ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო იურისტი ვიქნებოდი რა, დარწმუნებული ვარ. ხო, შეიქმნა და აღარ მინდა ასეთი გარემო რო იყოს პირიქით, ყველა ქალი ზუსტად ვიცი რომ ბევრ მამაკაცზე გაცილებით ძლიერები ვართ. მიუხედავად იმისა, რომ მერე შენ დაგვცინია ეგარი თქვენი გენდერიო, მაგრამ აი მართლა მჯერა, რომ ძალიან ძლიერები ვართ და კი ჩვენში არის იმხელა ძალა და ენერგია და სხვა კიდევ ბევრი რაღაც, რაც ნამდვილად შეცვლის მომავალს რა. და კი, ეს იყო ხშირად პრობლემა, მაგრამ ნელ-ნელა ვუახლოვდებით აი ამ თანაბარ უფლებიანობას და გენდერულ თანასწორობას და ეს ჩემთვის ძალიან დიდი სასხარულო ამბავია რეალურად რა. კი, დაბრკოლებები ქალბატონებს ყოველთვის ხვდებათ ხოლმე ჩვენ სოციუმში სადაც ჩვენ ცხოვრობთ და მე არაერთხელ მითქვამს რომ მე ხვდა წილად პატივი გავზრდილიყავი ძლიერი ქალების გარემოში კაცების გარეშე
ეს იყო ოჯახი, ეს იყო ეზო, ჩემს გარშემო იმდენი ძლიერი ხალი ცხოვრობს, რომ თითქოს და ეს კითხვა არარეალური მგონია, რომ გონია რომ არ გვეხება ჩვენ, იმიტომ რომ ისეთი ძლიერი ქალები არიან, რომ ბევრ კაცმა დაიკვეხნოს ისა და ბევრ კაც დაიხეს უკან რაღაც საკითხებში, რაშიც ეს ქალები თავიანთი პრინციპულობით და რქებით აწვებოდნენ, აწვებიან და გააქვთ ეს ცხოვრება და ისეთი ძლიერები არიან დღემდე და ისე მყარად დგანან, რომ აი ეს დასალურღირებულებებმა კი არ შემოიტანეს ჩვენმა ცხოვრებამ გამოწურთნა ეს თანასწორობა და ეს მებრძოლობა, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში იმ პერიოდში, როდესაც ჩვენ ბავშვები ვიყავით და ახალგაზრდები ვიყავით, კაცის როლი თან აღებული ჰქონდათ ქალებს. მინიმალური იყო და მთელი ეს სიძლიერე და მთელი ეს დაბრკოლება და პრობლემები და გამოწვევები აღებული იყო ქალზე და ქალებს უწევდათ ყველაფერი და ქალებს უწევდათ ბრძოლა საკუთარი თავის გადასარჩენად, თუმცა ჩვენ ისეთი დედების გარშემო გავიზარდეთ, რომ იმათ საკუთარ თავი არ ახსოვდათ. ისინი ჩვენს გამოიბრძოდნენ, რომ დღეს ჩვენ აქ მოსულიყავით და დღეს ჩვენ ასე გვესაუბრა თავისუფლად და დღეს ასეთ გარემო გქონოდა, ზუსტად ასეთი ძლიერი დედების და ძლიერი ქალების დამსახურებაა. ამიტომ დარწმუნებული ვარ, რომ ეს გენდერი მალე მოიხსნება ჩვენ ქვეყანაში და არც იქნება დაბრკოლებად არასოდეს და ყველას იქნება თანაბარი გარემო. მართლა ჯერა მაგის, იმიტომ რომ თითქოს შენ კითხვის ვიჭრები, მაგრამ ახლა შენი ჯერი არის, შემიძლია ხოლმე რომ არ გავწი პასუხი მეც. ეხლა როგორია ჯაბას თვალით დანახული საქართველო? ხო, ჩემი თვალით დანახული საქართველო, აი ზივარ ხომ და სულ ვოცნებობ და სულ ფიქრობ. არის თანასწორი, არის დემოკრატიული რაცთავარია. არის ევროპული რაცთავარია. არის თავისი ღირებულებების და პრინციპების დამცველი. არის ძლიერი და დამოუკიდებელი, როგორც დამოუკიდებელი მოთამაშე სამყაროში და ისეთი საქართველოა, სადაც ადამიანის უფლებებს არ ზღუდავენ, სადაც სასამართლო თავისუფალია, სადაც არჩევნები არდება სამართლიან გარემოში, სადაც მოქალაქეებს ეძლევათ შესაძლებლობა, რომ აირჩიონ ის, ვინც მათ სურთ და იმ შემთხვევაში თუ არ მოსწონს, გადაირჩიონ, მოსთხოვონ მას პასუხი და სადაც მოქალაქეები მათ უფროსება და დირექტორებად კი არ აღიქვავენ ვიღაცას, ვისაც თანამდებობაზე ჩვენ ვნიშნავ და ჩვენი შემოსავლებიდან რომ ვუხდით ხელფასებს, არა, ისინი მოვალეებად და მომსახურებად ჩათვალოს, რომ ისინი ემსახურებიან ჩვენ ქვეყანას. ისეთ საქართველოში მინდა ცხოვრება, სადაც საჯარო მოხელები ამას გრძნობენ. ისინი გრძნობენ, რომ ისინი პასუხისგებლები არიან საკუთარი ამომრჩევლის წინაშე. ისეთ საქართველოში მინდა ცხოვრება, სადაც თითოეული ჩვენგანი მოქალაქე გრძნობს თავის წილ პასუხისგებლობას. ჩვენ ზოგჯერ შეცდომებს ვუშვებთ, იმიტომ რომ ჩუმდებით. ესეთ საქართველოში გაჩუმებულ, შეშინებულ, დაბრკოლებულ და აი რაღაცნაირად დაძაბუნებულ საქართველოში მე მომავალს ვიხედავ. მომავალს ვხედავ ისეთ საქართველოში, სადაც ყველა ღია საუბრობს თავის პრობლემებზე და ამის გამო არავინ არ ჩის როგორ ზემოთვის საუბრეთ. ყველა იმას აკეთებს, რაც სწორედ მიაჩნია, თუმცა ყველას გრძნობს პასუხისგებლობას ელემენტარული აი ქუჩაში ნაგვის დაყრისგან გრძნობს პასუხისგებლობას. ელემენტარული მოძრაობის წესების დაცვისას გრძნობს პასუხისგებლობას. კანონების დამორჩილებას, ოღონდ კარგი გაგებით ვამბობ, დამორჩილებას რომ გრძნობს, რომ აი მაგალითად რაც ადრე იყო პრობლემა, ეხლა ნაკლებად ხვედის გაკეთება, იგივე შენ ქვეყნის სამსახურში ყოფნა არის ის, რომ შენ ასრულებ იმას, რაც წესი და კანონი არის. შენ რომ ხარ მაგარი სამართლიანი, თავისუფლების მოყვარული და საღათ მოაზროვნე მოქალაქე, შენ აიძულებ შენ თვითმმართველობასაც და მთელ მთავრობას, რომ იგივენაირად მოიქცეს, იმიტომ რომ შენ წე უკვე მაღალ სტანდარტებს. ამის სინამდვილეში ამას იძულება არ უნდა ჭერდებოდეს, პირიქით ისინი მაგალითნი უნდა იყოს. ვიზრდებით ჩვენ. ჩვენ ამ ყველაფერში ვიზრდებით, ნელა-ნელა ვსწავლობთ ამ ყველაფერს და ეს არის დროის პატარა მონაკვეთი, გვჭირდება კიდევ რომ ამ ყველაფერს დავძლიოთ და ვიგრძნოთ პასუხისგებლობა. უბრალოდ მე როგორ საქართველოსიც მინდა ცხოვრება, მინდა ვიცხოვრო ახლა. ის ნათქვამი, რომ წარსულში და მომავალში ჩვენ ვიბრძვით იმისთვის, რომ ნათელი მომავალი შევქმნათ, არაერთხელ მითქოს. ნათელ მომავალს შევქმნით მაშინ და ნათელ მომავალს ვასწავლით და შევაჩვევთ ჩვენ მომავალთაობებს მაშინ, როცა ჩვენ ნათელ აწყოში ვიცხოვრებთ. ჩვენ რომ ვაჩვენებთ მოქალაქეებს, რა არის ეს ნათელი მომავალი და რა არის ეს
დემოკრატია და ეს სიტყვის თავისუფლება და რა არის ეს აქტიური მოქალაქეობა და რა არის ეს პასუხისგებლობა. ჩვენ თუ ამას ვაჩვენებთ ჩვენ ბავშვებს და ჩვენს მომავალთაობებს, მათ უკვე ეცოდინებათ რა არის ნათელი მომავალი. ამ შემთხვევაში ჩვენს წინაპრებს და ჩვენ და იმ თაობებს, რომლებიც წინაპრები, ანუ ცოცხლები არიან და მარ წარმართავენ ჩვენ ცხოვრებას სამართლებრივად, მათ არა აქვთ იმის მორალური უფლება, რომ თქვან, რომ ისინი ვინმეს ნათელი მომავალს ქმნიან, იმიტომ რომ თავიანთ დამოკიდებულებებით ისინი აფრკოლებენ ჩვენ ქვეყანას და გვდავენ, მე მგონი ბევრი ამას ამუხრუჭებენ ჩვენ ქვეყანას და მინდა რომ ეს მუხრუჭი ერთხელ და სამუდამოდ აუშვათ ფეხი ამ მუხრუჭს და წინ ვიაროთ. ჩვენ არაფერი გვაქვს ერთმანეთის გასაყოფი და არაფერი გვაქვს ერთმანეთის დასაპირისპირებელი. ჩვენ გვინდა ის რომ ერთად ვიდგეთ ამ ბრძოლაში. აი დაპირისპირებულები რომ ვიქნებით და ერთმანეთს რაღაცა საშინელებებს გაუკეთებთ, ამ შემთხვევაში დავზარალდებით ჩვენს და მომავალთაობებს და არანაირი ნათელი მომავალი აღარ გვექნება. მე მგონი ამ ეტაპზე ბოლო კითხვა, მაგრამ ეჭვი მაქვს ამაშიც ჩაგიჭრები. როგორ ქვეყანაში ისურვებდი, რომ შენმა შვილებმა იცხოვრონ? ხო. მე მგონი შენ ისე კარგად დამომწურავა თქვი ამაზე ყველაფერი, რომ დასამატებელიც ბევრი აღარაფერია თითქოს და უბრალოდ ისეთ ქვეყანაში, საიდანაც გაქცევა არ მოუნდებათ. აი, მაგას ვამბობთ სულ ყოველთვის. ხო. აი, არ მინდა, რომ ჩემი შვილი იმაზე ოცნებობდეს, რო და მისი თაობები, კაცო, მარტო ჩემი შვილი ხო არ არის, აქ საზოგადოებაა, ხო? ნათელი მომავალია, ჩვენ ამას მართლა იმედით შევყურებთ, რომ აი, არ ვიცი, მათი სიფერა და იმდენად მაბედნიერებს და იმდენად სიამოვნების ღიმილს მკურის, როცა ისინი აი ქალაქში სადმე შევხედავთ და რაღაცა არ მინდა გარბოდნენ. და ერთი სული ჰქონდეთ, რომ აი მე იცი რა, მე 18 წლის გავხდე, რომ ოღონდ ამ ქვეყნიდან წავიდე. აი ასეთი ქვეყანა არ მინდა. ზუსტად მინდა, რომ თუ წავლენ, იმისთვის წავიდნენ, ისწავლონ, განვითარდნენ, მიაღწიონ თავიანთ რაღაცა გარკვეულ ეტაპს განვითარების და ჩამოვიდნენ და ამ თავისი დაგროვებული ცოდნა და განათლების აქ გამოყენება შეძლონ, რეალიზება შეძლონ. ის კი არა, რომ ჩამოვიდნენ და აქაც სამსახურს ვერ პოულობდნენ, არა. ჩვენ გვაქვს რეალურად, ხო, ამის პოტენციალი ჩვენ ქვეყანას, რომ განვითარდეთ, სამსახურიც იყოს, ყველაფერი შევქნათ, აქ ადგილზე შევქნათ ის ყველაფერი, საიდანაც უბრალოდ არავის არ მოგვინდება წასვლა. არც ჩემ თაობას, არც ჩემი შვილების თაობას და არავის რა, სადღაც არ მოუნდებას ევროპის რომელიმე განვითარებულ ქვეყანაში ჩავლა და ვიღაცის მოვლა, სახლის დალაგება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნახეთ როგორი მტკივნეული რაღაცაა. ჩვენ კი მივდივართ, რომ იქიდან რაღაცა გამოგზავნოთ და რეალურად ოჯახები ვაარსებოთ და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ბავშვები რეალურად ძალიან უსიყვარულოდ და მარტოები იზრდებიან და მე არ მინდა, რომ თაობები ამას იმსახურებდეს. ზოგადად ვფიქრობ, რომ აი ეს უმრავლესობა დედები, ვინც წასულები არიან, ეს ძალიან დიდი გაჭირვების ამბავია, მივხვდი, რომ წავიდნენ და თავიანთ ასე მგონია, რომ დედაშვილების ერთად ყოფნა გაზრდის პერიოდში ყველაზე მნიშვნელოვანია და აი აქ მინდა ისეთი ქვეყანა იყოს, რომ ეს ამბავი დედებისა და შვილების დაშორება ესე არ ხდებოდეს იმ მნიშვნელოვან ცხოვრების ეტაპზე, სადაც შვილებს ჩვენ ძალიან ჭირდებით დამიჯერე რა. იმდენად ისეთი გარემო გვაქვს, რომ მათ გვერდში უნდა ვიყოთ და თითოეული ეტაპი მათთან ერთად გავიაროთ. იქამდე მაინც სანამ ჭირდებით და მე უკვე დარწმუნებული ვარ, თვითონაც ძალიან მაგრად მიხედავენ საკუთარ თავებსაც და რეალურად ქვეყანასაც. კი, და მთავარი არის ის, რომ ჩვენ ის შესაძლებლობა არ მოუკლათ ჩვენ ბავშვებს და ახალთაობას და ჩვენ საკუთარ თავებსაც, რასაც გვაძლევს ის დასავლური ცხოვრება და ევროპა, მაგალითად ჩვენ ის მიმოსვლა, ის ყველაფერი, ჩვენ არ ვართ უცხოები ევროპისთვის, ჩვენ ვართ ევროპის ნაწილები და გვინდა რომ ამ ნაწილებად დავრჩეთ და რაც გვინახავს ის კარგი ცხოვრება გადმოვიტანოთ აქ და ვიყოთ აქ, ვიყოთ კარგად და არა სხვაგან უცხო ქვეყანაში. მართალია, სადაც კარგად ხარ ზოგი მართლაც იქ გრძნობს თავს კარგად, მაგრამ მაინც არ ეს გადარეული ქვეყანა თავშიც თქვი ისეთია, რომ ერთი თუ ჩაგიჭირა და ერთი თუ შეიყვარე, იმის გარეშე ცხოვრება, რაც ამ კაიპიროვებში იყო ძალიან რთული. რეალურად ხო აქედან გაქცევას და წასვლას ვერავინ ვერ მოგვასწრებ და რო არ დაგმართნო და ჩვენც იგივე, ხო? მართალია. შესაბამისად. მე მგონი გამოვიდა. Ha ha ha.